მოგესალმებით, ვიცი შემომეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის მოყვარულებო და ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი ტარო. ტარო რაიდერ ვეითის, ეს ჩვეულებრივი კლასიკური ტარო, ლოს კარაბელოს გამოშვება და ესიც იგივე ლოს კარაბელოს გამოშვება. ორ წრიული ტარო, ტარო რაიდერ ვეითის. Amușeba, eșit. Amușeba care? Taro Rider Waite, originalul fostorat. Am eșit cam în două. Eșe gătren, visau grept, dres. Așe tema ze, jiram oviro. Eșe. Zalean mi-a fost eșe triuli taro. Îmi toro triuli taro, cușon veune bab eriodeps. Zusta tarix ara. Magram eriodeps. Ramdina tachlos aris eșe tuis. Მოსაუდნელი სიტუაცია რამდენად შორს არის ჩვენგან, წარსულში რამდენად შორს არის ჩვენგან და რამდენად ახლოს არის მომავლიდან. Აგრეთვე წყალქვეშა დინებებსაც გვიჩვენებს თუ რა უნდა გავითვალისწინოთ, რას მოითხოვს სამყარო ჩვენგან. აი ამებს გვეუბნება ჩვენ წრიული ტარო, ისე რომ ძალიან მიყვარს, მრავლის თქმელია. Ნახოთ აბა, ესე იგი, საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. მიმდინარეობს საჯარო გაშლა და სიმართლე გითხრათ, წინასწარ არ მომიფიქრებია, მაგრამ ძირითადად რაც აინტერესებთ შემკითხველებს, ძირითადად რაც აინტერესებთ, ეს არის მომავლის გეგმები. მომავლის გეგმებს როგორ ხედავს ტარო? Ნახოთ წარმატებები სად არის. Ახლოს არის თუ შორს არის, რა უნდა გაითვალისწინოთ გზაზე, მომავალში, ახლო მომავალზეა საუბარი. წლებზე არა, სულ ახლო მომავალზე. ექვს თვეზე, აი ერთი წლის განმავლობაში. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენი გეგმების რეალიზების პერსპექტივაზე. Gekmepshi gulismob, vigatsas piradi urtiertoba aks dasalagebeli, vigatsas samsakhuri aks shesatsvleli, vigatsas samkurnaloa da jamtelobis protsedurebs gadis da mkurnalobas gadis, vigatsas kidev ragatsa aks chapikrebul da vigatsas kidev ra. Da vekitkhebit taros, tkveni gekmebis realizebis perspektivaze, samomavlo perspektivebze vekitkhebit. Aba vnakhot, jer rogor khedavt tkven. Ce როგორ ხედავთ თქვენ შევეკითხოთ. Taros ხდება სამთელი. Ამას ხშირად ვიმეორებ. Ხდება. Ხო, ესე იგი, გეგმების რეალიზების პერსპექტივები. Ნახოთ, როგორ ხედავთ ახლა თქვენ. Darșit videos bolom de șilba, tkveni tavi amoicnot, ai ehla iam saubris dros. Șilba es informația tkven shorbas miesadagos, aba vnahot rogor khedavt tkven taro. Ehla. Როგორც ექიმთან არ მივა ჯანმრთელი ადამიანი, ისე ტაროს არ დაუწყებს ყურებას. Ბედნიერი და ყველაფერში აი ესე რო აქვს დალაგებული საქმე და აწყობილი პირადი ურთიერთობა, წარმატება, კარიერა, ბიზნესი, ყველაფერი, ხო, რაში შირდება მას ტარო. Აქ გამოჩნდა კიდევაც თქვენი ფიქრები ადამიანზე. აი ეს ადამიანია გამოჩენილი თქვენ ცხოვრებაში. Ფლირტით. Citcos gakt imedi rom ragatsa ikneba rogor gats shemoijreba tken shorobachi bedniereba imitoro fikrobt rom tken imsakhurebt amas magram shevkhedot aba ramdenat aris es adamiani tken shorobachi bednierebis momtani khom ar aris es upro iseti adamiani romets upro tavis siamunebaze fikrobs kho aba vnakhot shevkhedot rogori pirovneba es შევხედოთ როგორი პიროვნებაა. Ჩანს ადამიანი ფლირტით, საჩუქრით, რაღაცა კეთილი სიტყვებით,
ისეთი სიტყვები, როგორიც ქალბატონს აყვარებს თავს. აბა ვნახოთ ერთი, რაგაცია ეს, შევხედოთ. Ragazia es. Am gata să aucs răgază gegmebi. Gegmebi aucs, magram mițit rari, răgază arari gamkare boli, tavis tavși da, araris gamkit se boli, tavis survi lepși. Gegmebi e xari aucs, xelis gulze. Magram rau gata mițit arsul, srom arsul iacu cer pirverikși, musa ce sirgebel, es arsul iușlis xels. Es arsul iușlis xels, mițit pehis gadat gmasac, mițit nabijebis gadat gmasac. Țarieli gegmebi გონებაში მარტო ეს არაფერს არ ნიშნავს, ხო? Უნდა კონდეს რაღაცა საფუძველი, უნდა კონდეს ასე ვთქვათ, ზურგი, სიძლიერე, რაღაცა პოტენციალი უნდა გაგაჩნდეს ადამიანს, რომ აი ეს შენი სურვილები განახორციელო, მაგრამ ამ ადამიანს მარტო სურვილები აქვს თავიდან ბოლომდე, ქუდიდან დაწყებული ჩეკმის ჩათვლით, ამას შეხედეთ, წითელ ფერებშია გამოწყობილი სურვილი, სურვილი, სურვილი. მზად არის, რომ აი დატოვოს ყველაფერი, გაიქცეს, გააკეთოს ის, რაც უნდა თქვენთან მიმართებაში, მაგალითად იყოს ამ ურთიერთობაში, შემოვიდეს, მაგრამ ეს ადამიანი არაცნობიერებს იმას, რომ რა მდგომარეობა აქვს მას წარსულში, თვითონ აი რა სიტუაციაშიც იმყოფება, აძლევს კი უფლებას აი ეს სიტუაცია, ეს მდგომარეობა მას, რომ ასე ვთქვათ, მისცეს თავისავს უფლება, რომ გაფრინდეს აი ესე თავის სურვილებში. Ai ცოტა ამებს ვერაცნობიერებს ეს ადამიანი და ცოტა წინ ვერ იყურება. Და ჩანს კიდევაც ასეთი სიტუაცია. Ჩანს კიდევაც ასეთი სიტუაცია, რომ აი რაღაცნაირად დამძიმებულია. Არც იქით, არც აქეთ და ძალიან ისეთი განვითარება სჭირდება. Ძალიან საფუძვლიანი განვითარება სჭირდება, რომ თქვენ ნოლიდან აი ამ ურთიერთობას. Ვნახოთ აბა შევეკითხოთ ერთი წრიულ ტაროს, რას გვეტყვის ამ პირად ურთიერთობაზე. Როგორც ყოველთვის ვიწყებ ხოლმე პირადი ურთიერთობიდან საუბარს, ამდენთან ძალიან ბევრს აინტერესებს. Ძირითადად შემკითხველებს რაც აინტერესებთ, ეს არის პირადი ურთიერთობის მოგვარება, მოწესრიგება, დალაგება. Პარტნიორის დაბრუნება, პარტნიორისგან საპასუხო სიყვარული და ასე შემდეგ. Ვნახოთ აბა, რა გამოვა ერთი ამ ურთიერთობიდან. Ამით ამოვიღო ეს პიროვნება სადიყო. Აი, აი ეს პიროვნება, ხო? Წითლებში ჩაცმული მამაკაცი, წითელი არის ტაროში ენერგია. Აბა ნახოთ. Სურვილების ასრულება, იცით როგორ არის? Სურვილის ასრულება, კი ბატონო, მაგრამ ეს უფრო არის მისი ფანტაზია, მე ესე ვფიქრობ. Მოდით ვნახოთ კარგით წრიულ ტაროს შევეკითხოთ. გამოწვევა, სამყარო ითხოვს მისგან, სამყარო ითხოვს მისგან მეტ აქტივობას, არ უნდა დიდი ხანი თვალიერებას, თვალთვალს და ბევრ ფიქრს. Ბევრი ფიქრი არ არის საჭირო, აქტივობაზე უნდა გადავიდეს ეს ადამიანი. ხო და ვნახოთ აბა ერთი. სხვათაშორის მისი ინტერესი ჩანს, უფრო ფინანსური, მატერიალური ინტერესი, ისე ზოგადად რომ იცოდეთ. აბა ვნახოთ ამ ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. ნახეთ, ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. Რაღაც ემოციებით, სიყვარულით. იცით რა არის, შემთხვევით ხომ არ გეცნობათ ეს ადამიანი წარსულში ხომ არისო? Აი ახლო წარსულში. Აი ეს ადამიანი, ნახეთ, გრძნობებით, რომანტიკული ურთიერთობით. წარსულში ხომ არისო ამაზე საუბარი, იმიტომ რომ წარსულში ამოვიდა. Აი ესეთნაირად ამოვიდა ეს წარსულში. Და ხომ არ ჩაიარა ამ ამბავმა? Იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეუბნება, რომ რასაც თქვენ ამბობთ, ეს უკვე მოხდა წარსულშიო და შეიძლება აი ესეც წარსულის ამბავია. Აბა ვნახოთ ეს ადამიანი თუ გამოჩნდება ისევ, იმიტომ რომ რაღაცნაირად წამოვიდა ინფორმაცია. ეს ადამიანი თუ გამოჩნდება ისევ. არა. არა, არა.
ეს წარსულის ურთიერთობა გამოჩნდა, ეს ფლირტიც წარსულში გადავიდა და თქვენი საცეკვარულო აი ურთიერთობაც წარსულში გამოჩნდა. ესე იგი, ვიღაცის ინფორმაცია, ვიღაც ადამიანების ახლა ვინც მიყურებთ თქვენ, თქვენი ინფორმაცია დაიჭირა ტარომ და მომაწოდა. აი ალბათ სავარაუდოდ გეფიქრებათ თქვენ ამ ურთიერთობაზე და იმიტომ გეფიქრებათ. Კარგით, აბა შევხედოთ ერთი. Ехла თქვენი გეგმები, სამომავლო გეგმები, როგორ ხედავთ თქვენ 10 წუთი ყველა ვისაუბრე წარსულზე. Აბა ვნახოთ თქვენი გეგმები, როგორ ხედავთ თქვენს გეგმებს ახლო მომავალში. თქვენს გეგმებს. Მერე რა, წარსულში არ გაგიმართოთ, სამაგეროდ მომავალში გაგიმართლებთ. Მომავალში რაღაცა მცდელობა გაქვთ თქვენ. Upro გააქტიურებული ხართ, upro დაჭკვიანებული ხართ, upro დაბრძენებული ხართ, აი ამ რაღაცა გამოცდილებით თუ გამოცდილებებით. Აი შევხედოთ თქვენი პირადი ურთიერთობა, რამდენად ბედნიერების მომტანი იქნება თქვენთვის. Სამომავლოდ ამოვიდა კვერთხების ტუზი. Ოф, რა მაგარია. კვერთხების ტუზი და თქვენ აი აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ვიღაცა თქვენ შორის ხელს გამოკრავს აი ასეთ სიტუაციას. პიროვნება, რომელიც იქნება შესანიშნავი მეუღლე, ფინანსურად ძლიერი მამაკაცი. Ფინანსურად ძლიერი მამაკაცი, რომელიც დაინტერესდება თქვენთან აი ესეთი ახლო ფიზიკური ურთიერთობით, მაგრამ არის დიდი შანსი, რომ ამ პიროვნებასთან სერიოზული ურთიერთობა აეწყოს. აბა ვნახოთ წრიულ ტაროს შევეკითხოთ. წრიულ ტაროს შევეკითხოთ, აბა. რამდენად არის პერსპექტივა, რომ აი ეს რეალობად იქცეს, ხო? აი ეს დაოჯახების თვალსაზრისით ვიძახი მე. ახლო მომავლიდან. თქვენ გეგმები გექნებათ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, კი ბატონო, იმიტომ რომ თქვენ დარწმუნდებით, რომ ეს მართლა არ არის ხელიდან გასაშვები, ეს სიტუაცია, მისი გრძნობები, მისი სერიოზულობა, მისი ფინანსური სიძლიერე და ასე შემდეგ. თუმცა სიტუაცია და ურთიერთობა, რომელიც მოითხოვს ნახეთ განვითარებას, მაგრამ მიზნის მიღწევა ჩანს. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით სამომავლოდ შემიძლია აი ეს სამი არკანი გაჩვენოთ. Perspectiva ამ პიროვნებასთან ოღონდ თქვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული ამ ურთიერთობის ისე განვითარება, როგორც აი თქვენ გინდათ, როიტყვენ ეს ადამიანი ხელიდან არ არის გასაშვები. აი ნახეთ. აი ეს უნდა წამოიყვანოთ და აი ესე ვერტიკალურად უნდა დასვათ. იმიტომ ეს მოდის მომავლიდან, გესმით? მომავლიდან მოდის აი ეს ყველაფერი. ვარსკვლავები, ვარსკვლავთცენა. Სამყაროდან და აი ეს მიზნის მიღწევა. აი ესე ტუზის კვერთხები ამოვიდა, მიზნის მიღწევა ფაქტიურად. ტუზის კვერთხი, ნახეთ როგორი შეფოთლილია ეს კვერთხი. მიზნის მიღწევა ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, ღმერთმა ბედნიერი გამყოფოთ. ეს ერთი, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Შემდეგ. თქვენი გეგმების რეალიზება, სამომავლოდ, ახლო მომავალზეა საუბარი. Საუბრობ კარიერაზე, ფინანსები, ბიზნესი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ნახოთ. ხო, რაღაცა პრობლემა წარსულში გადადის. წარსულში გადადის და ფინანსებთან დაკავშირებით აქ არის ესეთი რჩევა, რომ გაითვალისწინეთ დიდ ფულს. Მოაქვს პრობლემები და შეიძლება ადამიანები, რომლებიც ჩასაფრებულები იქნებიან, რომ რაღაცნაირად წაგძლიზონა ეს ფული. იქნება შანსი დიდი თანხების შემოსვლის და იქვე ჩასაფრებულია პიროვნება მას ესხე, აი ესე რო შეუჩნდებიან ხოლმე, ხო იცით, აი ესეთი პიროვნება. Და დაიმახსოვრეთ, რომ არ გასცეთ ფული, არ გასცეთ. აბა ვნახოთ, რამდენად არის ის დამბრუნებელი თანხის უკან. უფრო არ იქნება დამბრუნებელი. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. Შეიძლება გამოიჩინოთ სისუსტე.
გაფრთხილებთ, აი დაიმახსოვრეთ დღევანდელი ჩვენი საუბარი. Visați, cât găgeți unde băt răgază să tii tânca da, vigați găigeți. Schișele băm vigați-am vigați să utras. Acușa globloșiv sau broc. Da, utspat, utspat fe gămuți unde bă, ai stipi. Romelit zgorț ai, șemup arul vit răgază, șemup arul vit scăure băși, ai se, așe gînci unde băt ro masesche. Anc ide răgază șemuga parept, zâlen niset sarpian sacmes, da zâlen lamazat. Armogit gentam sacmesrom, mudi etat David hot, antag aimogeba gwekneba, arendot, arendot, imit omrom akchansk, vertrebis de dupal, magram amot reale bulli. Esimas nishnasum tkweni intuicia, romerit certo zugadat vertrebis de dupal zgacnia, dasust ebulia. Shetstoma arta ushat, aiasiti varianti daimaxorit kwen samumavot ikneba. Miret eskapt hileba. Холод მოიგებთ თქვენ. თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შემდეგ ვნახოთ ახლა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, აბა სამომავლოდ რა ჩანს. Სამომავლოდ რა ჩანს, ვინს აპირებს გამოჯანმრთელებას, რაღაც მკურნალობას გადის, აბა შეხედოთ ერთი როგორ ჩანს. Გადასარევი. Აბა ამის მერე რაღა უნდა მოვიღო. Nachet, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, მომავლის არგანი, მომავლის გეგმები, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, გაბრწყინებულია ეს არგანი, რა თქმა უნდა, აქ ორი აზრი არ არსებობს, თქვენი გამოჯანმრთელება აუცილებლად ძალიან მალე დადგება და არა მარტო გამოჯანმრთელება, სხვა რამეშიც გიმართლებთ თქვენ, ფინანსურად, კარიერულად გიმართლებთ, ეტყობა გამოჯანმრთელების მერე ჩაებმევით თქვენ საყვარელ საქმეში, რაც მოგიტანთ დიდ როიტყვენ დიდ კმაყოფილებას და მოგებასაც ესეც არ არის გამორიცხული. Და ვნახოთ ახლა თქვენი ჩანაფიქრი ზოგადად, რასაც თქვენ გეგმავთ სამომავლოდ. Რასაც თქვენ გეგმავთ სამომავლოდ, შევხედოთ ერთი. Სამომავლოდ, რასაც გეგმავთ, საუბარია სულ რამდენიმე თვეზე. Ძალიან შორ პერიოდი არა. Nachet, rachans, tkven gadzlierebuli, nu, tu kalbatoni bzandebit pirdapiri mnishnvelobit kalbatonebitvis, chans materialur ketiltqeoba. Da rats shekheba pirad urtiertobas, nu, ai ak archans, ak upro chans materialur ketiltqeoba. Visats pirad urtiertoba ak chapikrebuli ekhla ak da pirad urtiertobaze saubrobs, nakhot aba. Nachet pirad urtiertobasan dakavshirebit da amovida iseti situatsia. Sheqvarebulebi. Მართალია დასალაგებელი აქ სიტუაცია, მაგრამ არის პერსპექტივა, რომ თქვენ იყოთ ერთად. Არის რაღაცა წინააღმდეგობები, ბარიერი, შეიძლება დაპაუზებული იყოს ახლა ეს ურთიერთობა, შეიძლება შორ-შორ იყოთ, მაგრამ ზოგადად მას უნდა ხართ თქვენს გინდათ და ნუ სხვა რაღაცა საჭირო ხო, სიყვარული, ურთიერთობა და მოხდი არის ძალიან დიდი. Სამყაროს თანადგომა. Აი ესეთი ორი არკანი ამოვიღეთ ბოლოს თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Ერთი რომელიც კარიერაზე მიუთითებს და მეორე კი პირად ურთიერთობის პირად ურთიერთობაზე მოკლედ აი ეს. Ნახეთ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, რომ იმუშაოს ამ ინფორმაციამ თქვენთან მიმართებაში, იყოთ ჭკვიანად გაფრთხილებული და აი როიტყვენ გაითვალისწინეთ თქვენ ეს რჩევები და კმაყოფილი იქნებით და გაგახსენდებათ აი ჩვენი დღევანდელი აი ეს საჯარო გაშლა. Თვალწინ დაგიდგებათ და თითოეული თქვენი მოწონება, რა თქმა უნდა, აროსთვის არის აუცილებელი, უფრო ზუსტად იმუშაოს და ერთგულად იმუშაოს ჩვენთან მიმართებაში. ჩემთვის არის რა თქმა უნდა აუცილებელი თქვენი თითეული და ლაიქება, როგორც სამოტივაციოდ, რომ კონდეს ხალისი, აი ესე ვისაუბრო ყოველ დღე თქვენთან, რამდენჯერმე გაგიშალოთ საჯარო, აი ესე საჯარო გაშლები ჩავატარო სხვადასხვა თემებზე, სხვადასხვა საკითხებზე და მოგაწოდოთ აი ესე ინფორმაციები. Და ეს თქვენი თითეული ლაიქი არის აუცილებელი ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც ძალიან მნიშვნელოვანია. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343.
დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და წარმატებული მომავალი ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.